დაიწვა სახლი გენაცვალე, დაიწვა აგერ სახურავი აიხადა და ვარ ჩავდღეში რო იტყვია ცოცხლები გადავჭით, მაგრამ დანარჩენს ფაქტზე ხედავთ. დიდი მადლობა მეხანძრებს და გამგეობას და პოლიციელებს, რომელიც გვერდი დაგვიდგნენ ჩვენ და არ დავიწვით შიგნით. ხანძრის შედეგად არის დაზიანებული ხოდაშენის 5-ის ამი ნომრის 2 სართული, ეს არის დაახლოებით 1000 კვადრატული მეტრი ფართობი. ამ წუთისთვის ხანძარი ლიკვიდირებული არის. კტანისის რაიონის გამგეობა თავის კომპეტენციის პარგლებში აუცილებლად დაეხმარება დაზარალებულ ოჯახებს. ადგილზე მოსვლისას აღმოჩნდა, რომ ხანძარი გავრცელებული იყო პირველი, მეორე სართულ და სახურავზე. ადგილზე მობილიზირებული იქნა 16 სახანძრო და სამაშველო ბრიგადები. უმოკლეს დროში მოხდა ლოკალიზება, მოხდა ხალხის ევაკუაცია აღნიშნული შენობიდან. დამწვარია დაახლოებით 1000 კვადრატულ მეტრამდე. დაშავებული არავინ არ არის. რაც შეეხება ხანძრის გამომწვევ მიზეზებს, ადგილზე იმუშავებენ პოლიციის წარმომადგენლები და შეგვიძლია გახდება